გამარჯობა. გამარჯობა. თუ გცალია ერთი წუთი თუ შეიძლება. დიახ, ახლა. ანუ ვატარებთ კასტინგს. ვეძებთ ჟურნალისტს, რომელიც წაიყვანს ამინდის პროგნოზს. დიახ. და თუ შეგიძლია, რომ ცადო შენც ბედი. რა ვიცი. ახლა მოდი ღონდ სწორად ადექი კამერასთან. ეს გამომართვი. აი და რა უნდა გავაკეთო, ეგ მითხარი ახლა. აი აქ რაც წერია, ისე წაიკითხე. დიახ. და ოღონდ აი კამერაში იყურე პირდაპირ, ხო? ანუ ეს უნდა წავიკითხო ზეპირად თუ ისე? როგორც შენ მოგიხერხება. არ გაგდავარ? ოღონდ წინ იყურე კამერაში. ხო, ერთხელ შენ ჩავხედ. მოგესალმებით ძვირფასო, თავიდან ვიწყე რა კიდე რა. მოგესალმებით ძვირფასო თბილისელებო, გარეთ ძალიან ცხელა, მაგრამ გაგახარებთ და გეტყვით, რომ რამდენიმე წამში წამოვა წვიმა და ყველა გაგრილდებით. კაია? ვაიმე რა? ყველა გავრილდებით. კაი იყო? მაგრა ცხელა, მაგრამ გაგახარებთ და გეტყვით, რომ რამდენიმე წამში დაიწყებს წვიმა და ყველა გავრილდებით. რამდენიმე წამში წამოვა წვიმა და ყველა გავრილდებით. რა შვებ, ბიჭო? რაღაცას მიჩალიჩებენ თქო, კარგი. ძალიან დიდი ბოდიში, ეს იყო გაგრილების ძალიან არასწორი ხერხემლება. მე კიდე გეტყვი შენ გაგრილების სწორ გზას. ეს ახლა მას გააშრობს? მადლობა. რა არის? ტიკ-ტაკი. მეგობრებო, ის რაც თქვენ ნახეთ, არის სრული ანცობა და მაიმუნობა. ამიტომ ნუ გააგრილებთ თქვენს მეგობრებს ასეთი ხერხებით. მართალია, ნუ გააგრილებთ ასეთი ხერხებით თქვენს მეგობრებს, იმიტომ რომ უფრო გიჟული და არანორმალური ვიდეოები უნდა მოიფიქროთ, გამოგიგზავნოთ ტიკ-ტაკის Facebook გვერდზე და მოიგოთ ბილეთები თბილისი Open Air 2016-ზე. მოჩა? კარგია, იო, კარგია. ასაკეთე. გასაკეთებ. აა, დაიწყო, დაიწყო.